Monaco's princess Stumroba Sakartveloshi gzeldeba. Batumisa da Svanetis datvalierebis shemdeg princi Alberik aghetsas es Stumra da koqnis prezidenttan ertad rtvelshi miigo monatsileoba. You are the first monarch to visit this. Თქვენ პირველი მონარქი ხართ, ვინც ამ ადგილს სტუმრობს. მაშემდეგ რაც 1801 წელს საქართველოში მონარქია გააუქმეს, ეს განსაკუთრებული ადგილია. მართლა არ ვიცი უკანასკნელ სტუმარს ამდენად ჰქონდა ყურძნის კრეფის განწყობა. ალბათ არა. თქვენ ნამდვილად ნიჭი გაქვთ ამის კეთების. Фантастикурия. როგორც წესი ამას ბევრი ადამიანი აკეთებს. კი, დაახლოებით 40-50 კაცი. ეს ის ახლა უნდა დაიწყოს. აი პირველი მეფური მოსავალია. მიდის. აა, მე მეფე ვიღა ყოს არ ვიცი რომ დავაწუდო. ეს ენ ઓდი ჰოლ თინგ უდ ბი ფილ. ახლა ეს ქვევრი გაივსება და ასე ინახება 3 თვე დაღვინებამდე. ეს რეზულტ მოხდა. შემდეგ უნდა გაიხსნას ქვევრი. როგორც უკვე აღნიშნე, აღმოსავლეთ საქართველოში ჩამოსვლამდე პრინცი ალბერი ბათუმში იმყოფებოდა. სწორედ ზღვისპირა ქალაქში გაატარა მონაკოს სამეფო ოჯახის წარმომადგენელმა წუხანდელი საღამო. ის სვანეთსაც ესტუმრა. დღეს დილით კი ის თავისი სურვილით გაემგზავრა ბაკურიანში. მონაკოს პრინცის ალბერ მეორეს მოთხოვნით ბაკურიანში ტრაგიკულად დაღუპული ქართველი მოციგავის ნოდარ ქუმარიტაშვილის საფლავის მონახულება მის პროგრამაში საგანგებოდ იქნა შეტანილი. პრინც ალბერმა ქუმარიტაშვილის ოჯახს ბაბუის ლუი მეორის სახელობის ოქროს მედალი გადასცა, რომელსაც განათლებისა და სპორტის სფეროში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისთვის გადასცემენ და მონაკოს ყველაზე დიდი ჯილდოა. პრინცმა საკუთარი ჩანაწერი ნოდარ ქუმარიტაშვილის ხსოვნის წიგნშიც დატოვა. მედალი ჩემმა დიდმა ბაბუამ დაარსა და ის განათლებისა და სპორტის სფეროში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისთვის გადაეცემათ. ეს ჯილდო მონაკოში ძალიან საპატიოა და ის გამორჩეულ ადამიანებს გადაეცემათ. წუხვა რომ ასეთ ვითარებაში გადმოგცემთ. ოლიმპიადაზე ნოდარის ხელი ჩამოართვა მაშინ ყველაზე პატარა მონაწილე უმცროსი ასაკი ეს იყო ნოდარი იყო და აბა შენიციო მხარზე შემოარტყა ხელი და გულ შემატკივრობდა ნოდარის აბა შენიციო იქიდან გაიცნო ნოდარი. მონაკოს პრინცმა დაბა ბაკურიანში საკუთარი ვიზიტი კი ქართველი ოლიმპიელის მემორიალის მონახულებით დაიწყო. ალბერ მეორემ პირადად შეამკო ქუმარიტაშვილის საფლავი ყვავილებით.
ყოფილი სპორტსმენი, ყოფილი მოციგავე, ყოფილი ბობსლეისტი ამოდის ფაქტიურად კოლეგის ხსონის პატივსაცემად. თვითონ მონაკოს პრინცი რამდენიმე ოლიმპიადაზეა მონაწილე როგორც ბობსლეისტი. პირადი თხოვნა იყო, რომ როდესაც გააწევა საქართველოში მოდიოდა, რომ აუცილებლად უნდა დაამოსულიყო და პატივი მიეგო ნოდარის ზონისათვის ბაკურიანში და მან შეასრულა თავის პირობა და დღეს საქართველოს. ნებისმიერი ქვეყნისთვის ეს ერთი დიდი პატივი არის, ასეთი ადამიანის სტუმრობა ნებისმიერი ქვეყნის თვის, ჩვენთვის სპორტული სამყაროსთვის და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის და რა თქმა უნდა სასიამოვნო არის, რომ როგორც იცით, იგი დიდი ასე ვთქვათ, დიდი სპორტით იყო დაკავებული, კერძოდ ბობსლეისტი არის და იცოდა ამ ტრაგიკული შემთხვევის შესახებ და ბაკურიანში მოახერხა ჩამოსვლა. მონაკოს პრინცმა წუხელ ღამის ბათუმი დაათვალიერა. მოგზაურობას მას აჭარის მთავრობის ხელმძღვანელი უწევდა. ლევან ვარშალომიძემ პრინც ალი და ნინოს ქანდაკება აჩვენა. ბათუმის ქუჩებში გასეირნებამდე ალბერ მეორე მიხეილ სააკაშვილთან ერთად პიაცას მოედანზე მიუზიკ ქეთოს და კოტეს ნახვის შემდეგ მივიდა. მიუზიკლზე დასრება პრინცის სურვილი იყო. ალბერ მეორეს დარბაზში ოვაციები ჩაფნეს. ახალი მუსიკალური ინტერპრეტაციით თანამედროვე მიუზიკლი ქეთო და კოტეს მეცხრე ჩვენება შედგა. საღამოს ქალაქის უცხოელი სტუმრებიც ესწრებოდნენ. პოლისებიდან რაც მესმოდა, ძალიან კარგად წავიდა დინამიურად და მაყურებლის რეაქციაც ესეთი ადეკვატური იყო და ჩვენ ძალიან გვაყოფილები. მე მაინც გონია, რომ დღეს ერთ-ერთი საუკეთესო წარმოდგენა იყო. ამას მოწმობს ის ტემპი, ის ხასიათი, რომელიც სცენიდან მოდიოდა და ჩვენ ორკესტრი გრძნობდა, მე გრძნობდი და ისაც დარბაზიდან, ასე ვთქვათ, ეს ემოცია, რომელიც მოდიოდა. Это грандиозное здание. Ეს შენობა ისეთივე грандиозულია, როგორც ეს ღონისძიება. შესანიშნავია, რომ აქ დაიდგა მიუზიკლი, რომელსაც თავისი დიდი ისტორია აქვს. რა თქმა უნდა, შესანიშნავია ისიც, რომ აქ იმყოფება მონაკოს პრინცი. მე თან მაქვს შემი სადირიჟორო ჯოხიც, რომელიც ჩვენი მეგობრობის სიმბოლოდ მინდა პრეზიდენტს ვაჩუქო. ალბერ მეორე საქართველოში გუშინ ჩამოვიდა. იგი ბათუმში ჩაფრინდა, საიდანაც პრეზიდენტ სააკაშვილთან ერთად სვანეთში გაემგზავრა. ჩვენ ახლა ზღვის დონიდან 1500 მეტრის სიმაღლეზე ვიმყოფებით. მესტიაში მონაკოს პრინც საქართველოს პრეზიდენტმა უძველესი კოშკები და ლაქხამის ქრისტიანული სალოცავი დაათვალიერებინა. მცირე ექსკურსიის დროს საქართველოს პრეზიდენტი მას სვანური სამზარეულოთ გაუმასპინძლა. ეს ძველი მეათე საუკუნის და გარეთა ფენა, მაგალითად აი ვედრების სცენა რომ არის გამოსახული, ეს უკვე მეტროპოლენია. მონაკოს პრინცის დღევანდელი დღის განრიგი დატვირთულია. დღის ბოლოს ის ეროვნული მუზეუმის საგანძურს დაათვალიერებს. ოქრომრავალი კოლხეთის უნიკალურ ნიმუშებს გაეცნობა. მონაკოს პრინცი დღესვე საქართველოს ოლიმპიური კომიტეტის ახალ ოფისს და მუზეუმს გახსნის. ალბერ მეორე საქართველოდან ხვალ გაემგზავრება.